იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაქთი ნომერი 45. სილქნეტი 345. ახალი ქსელები 345. მარტივი 45. აი, შენ გენაცვალე, იმინა დგახარ, იმინა ქმნილება ხარ, პროსტა შეხედე რა, იმინა გალოკავ, აუ, შენი გამომშვები ხარ ხანა დაიროთო და იმინა პროსტა ნახე ემპიატი ჩემი რა აღდი იყო. ნახე პროსტა რა აქ ჩემი, იმინა ჯენიფერ ლოპესის ჯობია. იმინა ადამიანი ხარ, აუ, შეიძლება გოგონი ხელზე გემთხვიო და აუ, ჩემი ნახე, იმენა გეპატიჟება, მოდი, მოდი, სოსო დაჯექიო, მოდი, აუ, ჩემი, აუ, აუ, ჩემი დედამო, არ მინდა არაფერი. სკაპა, შენ გენაცვალებ. იმინა მაგარი ხარ, იმინა სარკე შეხედებ, კარბონები ჩემი ნერა, იმინა ნახე აკულას ლაყუჩი, ემპიატი ჩემი ნერა. იმინა დისკები ცოტა ბანძია. არა უშავს იყო, მაინც მაგარი ხარ ჩემი. კრილო ნახე როგორ ვაიმე ვაიმე დავიღუპე ჩემი რა. ვაიმე გასმულია გონე ჩემი რა. კი გასმულია გონე ვიღაცამ დამღუპა ჩემი რა. იმინა დავბრიდავ. ვაიმე ჩემი ბევე აქენა ხო არა აქენა ხოძია იქიდან არის გასმული ჩემი რა. დავბრიდავ ეს რა არის ჩემი. ქაღალდი დაუტოვებია ბოდიში მე გაგისვი ჩემი ნომერია დამერეკე. აუ შენ ჩემი. ალო ზდაროვა ბრატ. ხო მე ვარ სოსო ვარ ბრატ. შენ გაუსვი ჩემ BMW. ხო გელოდები ძმაო აქა ვარ და მოდი. მიდი მალე გელოდები ცუდათა ვარ კაპლით უკვე წამოიდე ჩემი. აუ რა ქანეზე იმინა ამას არ ჯობდა ჩემთვის გაესვა თაბო. ამის გაცმა იგრებოდა. აუ ზდაროვა ძმაო. გამარჯობა ბოდიში რა. გასული ვიყავი, ეხა უცებ წეღა პარკინგი კინა გამოდიოდი და ოდნავ გაუსვი რა. თქვენი არის ხო მანქანა? ჩემია ძმაო ეს მანქანა რა ქენი ახალი ჩამოყვადრი ჯერ გამბაჟებაც არა მაგა მოგვარდებით რა, კაი კაცი ხარ პატრონში რო არ დარეკე, არ არის პრობლემა ყველაფერი გავაკეთე. არა, პროსტა გულზე მოხვდა ბოდიშვილი მე რომ ჩემი ოცნების მანქანა და გამოვიყვანე და გამიჯდორე. ბაზარი არ არის ძმაო BMW-ში თუ არ გავუგო. შენც BMW, მეც BMW. პრობლემა არა ისა არ არის პრობლემა ძმაო ეხა არც პატრულში დავრეკავ და არავერი BMW-ს ტიპი რომ BMW-ს ტიპი პატრული არა ბრატ ხო უბრალოდ ერთ დავაზუსტებ მერსედესით გაგისვი გენაცვალე ძმაო არ არის პრობლემა მოკლედ ნომერი გააქვს შემი დამირეკე ძმაო ნებისმიერ დროს ეხა გასაქცევი ვარ გავიქცევი და მოვა ოქრო კაცი ხარ გენაცვალე რა თქო შენ კაცო შენ ჩემი დედა რითი გაუსვი ბიჭო ჩემ ეს? რა არის რა? ეს როგორ გაუსვა მერსედესმა? შემთხვევით ძმაო ხო თავი როგორ გამოუყვე ბოდიშვილი? აუ რა ვიცი ძმაო არ ვიცი მე რა ციხეს დაგაშენებ თავზე ბიჭო. პატრონში არ დარეკო ძმაო წეღან არ გვირო არ და დავაი ბოდიშვილი. მოგვარდებით ჩემო ძმაო. არა ბოდიშვილი. ალო პატრულია ხო ბოდიშვილი? ხო. კორექტულად კი არა ეკიპაჟი მოუვიდე ბოდიშვილი. ხო გოგო გამოუშვი ეკიპაჟი ბოდიშვილი იყო იმინა ჩემი ოცნების მანქანას ვიღაცა მერსედესით გაუსვა. ხო გელოდებით ბოდიშვილი იყო მოვიდე ჩემი. აუ ეგეთი საგანგაშოც არ არის ძმაო ეხა რა პრობლემა არის? რა საგანგაშო არ არის ძმაო გადასაგდებია მანქანა ძმაო რა პრობლემა არის? აღარ ვარგა ბრატ. აღარ ვარგა ჩემო ძმაო პატარა ნაკაწრია პალიროკვაში ამოვა ჩვეულებრივად. რა პალიროკვაში ამოვა შენ რას მეუბნები ჩემი რა რომ მე რო ხო ვიღაცის ცოლთან ჩავწვე და უთხრა რომ რა ბოდიშვილი იყო ტონალურში ამოვა თქო ბოდიშვილი იყო რა რა შუაში არის ქალის და მანქანის შედარება. მაგარა. მელაპარაკე. ერთი წუთი კორექტულად ზო ხალი და მანქანა აა გამარჯობა, მოგესალმებათ, რიგითი გოცირიძე. გამარჯობა. აი რა მოვიშვილო რა მოხდა რა? მიდექი ძმაო, ერთი წუთი, ბრატ. მევეს ტიპი რო ლაპარაკობს, მერსედესი გაჩუმდეს. კი, რა ხდა, რა მოხდა მომახსენე. რა პარკინგზე ვიდექი, მოდიშვილი, იყო და გამოვედი, ჯაბერია და მოვედი თუ არა მანქანა იმინა გადასაგდებია, მოდიშვილი. რა გადასაგდებია? დაზიანებები რო ვნახოთ შეიძლება. ნახე ძმაო, აგერ. აჰა, გასაგებია? იმინა გადასაგებია. კი ბატონო, აქეთა მხრიდან შევხედოთ. აქეთ არაფერი არა. აჰა, აქედან არაფერი. ესე იგი, მოკლედ. იმინა დასაჟელია, მოდიშვილი, იმინა დასახურეტია. ბატონო სოსო, დავაჯარიმებ ჩვენ მერსედესის პატრონს, რა თქმა უნდა, პლუს მანქანის შეკეთების საფარსვაც გადავახდევნებთ, ანუ დავაკისრებთ ვალდებულებას, რომ გადაიხადოთ. ეგ გასაგებია, მაგრამ მორალური ამბავი რა მორალური მე ძმა მორალურად ჩემი მანქანა დაეცა. ხო, არ ვიცი. მერსედესმა გაუსვა ძმაო, მორალური ზიანი აულანძღაურე ძმაო. ეს ჩვეულებრივი მანქანა კი არა, იმენა ემპიატია BMW. კარგი, ჩიტერი, იმენა დაფრინა. კაი, რა მოხდა? გაუსვა მერსედესი, BMW, მერსედესი ორივე მანქანა არის, ხო? რა მოხდა ეხა მერსედესს რო გაუსვა? მომხედე პატივცემულო პატრულო. დიახ. უყურე, ჯერ ერთო მერსედესი არ არის მოდიშვილი, ეს ერთი მოდიშვილი. მეორესო დაუშვათ რომ მერსედესია, მოდიშვილი, კაი, ხო, დაუშვათ რომ მერსედესია, ხო? კაი, ბაზარი არის, დაუშვათ რომ მერსედესი. მერე მერსედესი ცოცხალ არსებას როგორ ეტაგება, მოდიშვილი. ცოცხალ არსებას რომ მერსედესი დაეტაგოს, ხო არის სიცოცხლე დანაშაული. კი, ცოცხალ არსებას რო დაეტაგოს. მერე ცოცხალია, მოდიშვილი, იმინა სუნთქა, ჩემი რა. აა, კაი, რა მაინტერესებს? შარს გადავეკა. თქვენ რომ მითხრა, რა მანქანით გაუსვით? მერსედესი. აუ, მაგის გაგონება არ მინდა, რაღაცა. მერსედესი 211 ზუბილა, ძმაო. აი ეხა ნახე მიმალისთვის, ანუ ფიქრობდი რომ დამეწერა უფრო სოლიდური ჯარიმა, მაგრამ მერსედესის ხათრით გადავიფიქრე და მარტო 250 ლარით შემოვფიქრე. ისა 211 რომელ წლიანი 2006-იანი. ზუბილა 2000. აუ შენ გენა. ტრიპიატი მატორი. კაი რა მეც ეგეთი მყავდა, ზუსტად ტრიპიატი მყავდა, კი, ის ქონდა თავიდან ცეპის პრობლემა ქონდა მე, მაგრამ დავანავაროთ კეტა მაგარი. არა ძალიან მაგარია. არაფერს არ წვავს. კაროჩე გაზი თხევადი იმენა, თხევადი გაზი მაქვს, კაი ხა 200 ხო არ გაგტოვოთ მარტო ჩემი და აა კარგით, მე ქვითარ შევავსებ აქ. რა არის მერსედესის სექტა ხარ თუ რა არის? არ ვიცი ძმაო, იმენა მანქანა არის გადასაგდები, შულო. არაფერი გადასაგდები არ არის, პატივცემულო გითხარით, გავაკეთებთ ხო. არ არანაირი პრობლემა არ არის. თუ გნობა ტაივანის ნაწილები გავიდეთ ეხლა. რა ტაივანი, შულო ორიგინალია ძმაო, იმინა რა ტაივანი, ნაღდი გერმანულია, მოდიში რა მაშინ კი არ არის პრობლემა, რა გავაკეთოთ ეხლა პატროლის გარეშე ჯობდა რომ მოგვარებულიყავით, მაგრამ ორიგინალი ნაწილი. კი ბატონო, მე არ ვეცი ეხლა. არ მინდა ძმაო, რა შევღებო, რის შევღებო, შეღებილი ქალი მეზარება მანქანაზე მე ეხლა ვერ ვერკევ BMW-ს ნაწილებში, მაშინ თქვენ გაარკვიეთ და არ არის პრობლემა. ხო და თუ ვერ ერკვევი, მოდიში იყო, მაშინ მე დავრეკავ, მომე ტელეფონი მოდიში იყო დავრეკავ. ჩემი ტელეფონი ხო, შენი ტელეფონი და დავრეკავ, მოდიშვილი. დასარეკი თუ არა გაგ, მოდიშვილი, მანქანას როგორ გააკეთე, მოდიშვილი. არა, მაგრამ მევლუდას იცნობ? ვინ არის მევლუდა, არ ვიცი. ფუ, ჩემი რა, მევლუდას რო არ იცნობ, მოდიშვილი იყო. საჭესა რატო ზიხარ ვაფშე, მოდიშვილი, მევლუდას. ალო. მევლუდ, სოსო ვარ, მოდიშვილი. ხო, მოდიშვილი, ხო, გახსოვს რო დაგირეკე, ბიძა დამეღუპა მეთქი, გახსოვს? მაგაზე ცუდი ამბავი უნდა გითხრა მე რუდუ ჩემი რა. BMW-ზე გამისვეს მერსედესმა მაგის ემბლემა მაგის. ო რა მაინტერესებს იცი? შენ ჩემი BMW-ს ჩიტოკი ხო არა გაგ მოდიშო აი ზედა მხარე კრილოს და გაუსვეთ მოდიშო. ხო. როგორი ფერია იცი ვინა მოლურჯო რო გადადის ხო იმინა ემპიატი მოდიშვილები ხო? არა? კაი და აბა სხვა აბა რა ვქნა ჩაოს დაურეგო ხო? ა ჩაოს ეცოდინება? კაი მევლუდ ძმაო, ხარაშო ძმა. ხარაშო ძმა. კაი. კაი მევლუდ, კაი ბრატ. ჩაოს არ უნდა დავრეგო. ჩაოს იცნობ მოდიშვილი. ვინ არის ჩაო, არ ვიცი. ჩემი რა. ჩაო შენ არ იცნობ. ჩაოს ღვინო დალეული გაგ მოდიშვილი ვაფშე. ა ჩაოს ღვინო აზე ვარ, კი, გამიგე. თუ აზე ხარ, არა კიდე კაი. ეგ ჩაო არ, ეგ. რაღაცა პლუსი გაქვს. ალო. ჩაო, ზდაროვა მოდიშვილი. ჩაო, მაგარი თუდი ამბავია მოდიშვილი. გახსოვს რომ გითხარი რომ ჩემ დეიდაშვილს მანქანა დაედაგა მეთქი მოდიშვილი იყო და ადგილზე დაბერდა მეთქი, ხო გითხარი? ხო, მაგაზე ცუდი ამბავი მაგ ემპიაძე გამისვა ვიღაცა მოდიშვილი. ხო. მერსედესმა გაუსვა ხო, რა ვიცი, იმინა რავი ხო. ხო რა, როგორც არის მოლურჯო ჩემი ემპიატი ხო იცი არა მოდიშვილი იყო იმინა ერთი დადის თბილისში. ხო. კრილო მინდა, კრილო, ბრატ, კრილოზე არის გასმული და შეღებილი ხო იცი ქალი მეძარება შვილო და კრილოს არ შეუდებაო მე. არა? სოსოს დაურეკო? აა, იმას? აა, ჩემნაირი BMW რო ყავს, მოდი შვილი. ო, კაი, დაურეკო. სოსოს იცნობ ბიჭო შენ? ვინ არის სოსო, არ ვიცი. ფუ, არავის შენ არ იცნობ შენ. არ იგებ შენ. აჰა. ვა. აი ცა ვიღაცა მირეკავს შენ რა. ალო. ალო, სოსო შენ ახარ? ხო, მე ვარ მოდი შვილი. ბიჭო, რა უნდა გითხრა იცი მოდი შვილი? მე რომ მყავს ხო იცი BMW. მე და შენ ერთადერთი BMW რო მყავს, ხო? შიტოკზე გამისვა ვიღაცა მოდა. ხო არა გაქვს შიტოკი? ჰა? რავი ძმაო, მაქვს, მაგრამ მეც ახლა გამისვეს. იყო და რავი, აბა, გასმული გინდა, აბა, ო. მეც ახლა გამისვა ვიღაცას მოდი შვილი. ხო, მერსედესმა მოდი. ჩემი რაღაცა დამთხოვა. მეც მერსედესმა გამისვა. მე იმინა დავთვარსა ვიღაცა. თუ შეიძლება ნუბილს იტყავთ რა. ერთი წუთი რა ჩემი ძმა. ხო ძმა, ხო. კაი იყო, ხარაშო, ხარაშო. კაი ძმა, აბა რაღაცას ვიზავ, თუ რამე ვიჩოვე დაგირეკავ. დავაი ბრატ, მეც მაგდეში ვარ პატრული და 1000-ზე მოსული. თუ შეიძლება ნუბილს იტყავთ, თორე დაგაკავებთ აქვე ეხლა. ეს ეხლა არ მოდააჯარიბო? ვის დააკავებ, ვის დააკავებ და თქვენ ნუბილს იტყავთ მეთქი, თორე დაგაკავებთ აქვე, ამას უყურე ერთი. შეს ვის ეუნება ჩემი რა. დააწნარდი მეთქი ეხლა, თორე ჩაქსო მანქანაში და წაგიყვა განყოფილებაში. ერთი წუთი გაიწიე იყო. ნუ ეხები ჩემ მანქანას. შენ მანქანას კი არა, იცოდე დაგაკავებ მეთქი, ჩაქსო მანქანაში და წაგგათრევ განყოფილებაში. ეხლა წყნარად იყავი, უყურე. მანქანაში ჩამსო? კი, ჩაქსო და გაგანებ იზოლატორში ეგრევე. რა მანქანა ყავს? შკოდაში ჩაქსო, რაში უნდა? შკოდაში როგორ ჯდები ჩემი რა. იმენა, ძაღლების მანქანა მაგაში არ ჩავჯდები ჩემი რა. შკოდას ჯობია BMW? არ ჯობია. რითი ჯობია, ბიჭო, რითი ჯობია შეხედე. მე ამის გამომშვები ქარხანა პროფილაქტიკაში უნდა იცხოვრო ეს რო კაცო, იმენა სულ ფუჭდება ბიჭო ყოველ წამში, ანუ აზრი არ აქვს რა მანქანა ეს არის ბიჭო, ანუ რა კი ზეთი რავი ყველაფერი ამას აქვს ზუსტად. მაგას ჯობია დედა შეგაგინებია. შენ კაცო შენ ჩემო პოლიცია როგორ წამოდი ბიჭო, წამოდი ეხა შენ. შკოდაში არ ჩავჯდები ჩემი რა. რას არ ჩავჯდები? დავაი დროზე ჩავჯდები პოლიციას ხელი როგორ მე ვლოდ მოდი კაი ბიჭებს ვიტყობ. მე ჯარიმა იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაქთი ნომერი 45, სილქნეტი 345, ახალი ქსელები 345, მარტივი 45.